14 ივნის საქართველოსში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე აღინიშნება. ამ დღის მიზანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების სოციალური იზოლაციის დაძლევა, საზოგადოებაში მათ მიმართ არსებული ნეგატიური სტერეოტიპების რღვევა და მათი რეალური შესაძლებლობების წარმოჩენა. ეს დღე საქართველოს პარლამენტის მიერ 2000 წლიდან აღინიშნება. დღევანდელი დღე აღნიშნეს ქარელის დღის ცენტრში. ცენტრის ხელმძღვანელმა ლამარა ბრეგვაძემ იმ გამოწვევებზე ისაუბრა, რომლის წინაშეც შემოპირებით განან, ასევე წლის განმავლობაში მათ მიერ განხორციელებული აქტივობები შეაჯამა. ბავშვებო, მოგიბელცავთ. დღეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღე. მოგიყვარდეს ერთმანეთი? ამას ხომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებათა დაცვის დღე. ულოცავ ჩემს პატარა მეგობრებს, სრულიად საქართველოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ეს არის დღე, როცა უნდა ისწავლონ დამოუკიდებლობა, რათა აქეთ სხვა დაიცვან მათ. არიან ძალიან კარგები, ძალიან უამრავი რამის გაკეთება შეუძლიათ. და რა ვიცი, ულოცავ ამ დღეს. ლამაზი ყოფილიყოს მათთვის ეს ყველაფერი. მინდა ეს დღე ყველას მიულოცო, ჯანმრთელობა კარგად ყოფნა უსრულო და უსურვო და ასევე მინდა დღევანდელ დღესთან დაკავშირებით თქვა ის, რომ დიდი მადლობა, რომ არსებობს საქართველოსში ასეთი დღის ცენტრები და რომ ზრუნავენ ბავშვებზე და რა ვიცი, აი ძალიან დიდი მადლობა გვერდჩიდგომისთვის ჩვენი ქალბატონ ლამარა ბრეგვაძეს, რომელიც არის ჩვენი ცენტრის ხელმძღვანელი და რა ვიცი, ყველას უსურვებ კარგ და ბედნიერ საქართველოში ცხოვრებას. იცით, აი ძალიან დიდი სურვილი მაქვს და მინდა არსებობდეს რაღაცა საწარმო ასეთი ბავშვები, ასეთი ადამიანებისთვის, რომ რაღაც ხელობა იცოდნენ ამ ადამიანებმა ახლო მომავალში, რომ დაამთავრებენ ასეთ ამ რა ქვია სკოლას, მინდა რომ არსებობდეს და ძალიან მინდა, არი ვიცი, აი სურვილი მაქვს ასევე, რომ არსებობდეს შეზღუდული შესაძლებლობების ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ძალიან არიან კატეგორია მშობლების, რომლებსაც ესაჭირო ბავშვებს მით უმეტეს უნდათ სწავლის გაგრძელება, მაგრამ სუსახსრობის გამო ვერ მიდიან მაგალითად გორში და აი რაღაცა პროფესიული სასწავლებელი რო გაიხსნას ქარელში. პირველ რიგში გილოცავთ ამ დღეს სწავლის ჯანმრთელობას და შეშმპილს გილოცავთ ყველას. როგორც შეშმპილების დღეს ჩვენ ერთად დრომით ყველაფერს შევძვით. გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას.